ამ არ იწევ კლასში ხელს, როცა სწორი პასუხი იცი. ამ ვიდეოში გეტყვი მე როგორ დავძლე ხელისაწევის და საუბრის კომპლექსი. რა ხდება რეალურად მაგ დროს? რამდენიმე წამში უამრავ სცენარს წარმოიდგენ. რა მოხდება თუ პასუხი შემეშლება? კლასელებმა რომ დამცინონ, ან მასწავლებელმა? სრულყოფილად რომ ვერ უპასუხო? შენს წინს უყვარს ზედმეტი ფიქრი და დრამატულობა. აი, პასუხის გაცემა რომ გინდა, გაჩერებს. მოიცა, რა გიჩქარება? ჯერ სიტყვები დავალაგოთ, მერე გავიმეოროთ რას და როგორ იტყვი. და ამასობაში სხვა ზუსტად იმას პასუხობს, რასაც შენ აპირებდი. თუ შენი თავი იცანი, ერთ მარტივ რჩევას მოგცემ. გამბედაობის 3 წამი. როგორც კი შენს თავს ყოყმანში ამჩნევ, დაითვალე. 1, 2, 3. და აიწიე ხელი. კლასში ხელისაწევა და აქტიურობა შეიძლება ბევრს არაფერს ნიშნავდეს, მაგრამ თუ გამბედაობაზე არ ივარჯიშებ, სხვა სიტუაციებშიც გაგიჭირდება თავის გამოჩენა. ცხოვრებაში კი უამრავი სიტუაცია გექნება, როცა გამბედაობა დაგჭირდება. გახსოვდეს, თავარია იქამდე იმოქმედო, სანამ შენი ტვინი ზედმეტ ფიქრს დაიწყებს. და შენ გაქვს კლასში ხელისაწევის ან საუბრის კომპლექსი? დაგვიწერე კომენტარებში.